ხშირად კლიენტები ეძებენ იაფ-გადამღებს და ის კადრები, რასაც ელოდნენ, რამოდენიმე დღეში აცნობიერებენ, რომ არაფრის მომცემია. ბევრს გონია, რომ გადაღება მარტივია, რომ ნებისმიერი კამერა, ნებისმიერი ადამიანი საკმარისი არის მნიშვნელოვანი დღეებისთვის. და სწორედ მაშინ ვიგებთ განსხვავებას ნამდვილ პროფესიონალს და არაპროფესიონალს შორის, როდესაც დრო გადის და შენ ხელში გიჭირავს შენი ცხოვრების ისტორია, ფოტო თუ ვიდეო. პროფესიონალი მხოლოდ აპარატს არ ამუშავებს. ის ხედავს დეტალებს, წუთებს, ემოციებს, რომელსაც ვერავინ დაინახავს. პროფესიონალი გადამღები წინასწარ გეგმავს, რა და როგორ გადაიღოს. აკონტროლებს ყველაფერს და იღებს პასუხისგებლობას, თუმცა გემოვნებაზე არ დაობენ. თუ დაობენ, ნუ დატოვებ შენს მნიშვნელოვან დღეებს შემთხვევითობის იმედად. აირჩიე პროფესიონალიზმი, გამოცდილება და ხარისხი.